სამშვიდობისა. Დღეს კონსილიუმის წევრი და სტუმარია ქალბატონი ეკა ბესელია. Მე აქვე ვამ პირდაპირ რომ დასაწყისში როცა ვიწყებდით ეკა ეს ფორმატი ითვალისწინებდა ჩვენ გადაცემის ფორმატში, რომ მაინც პოლიტიკოსები არ მოსულიყვნენ, სასოგლო პოლიტიკური გადაცემა, მაგრამ პოლიტიკოსები არ მბრძანებულიყვნენ და თქვა იმ ადამიანებს, რომლებიც არანაკლებ არიან ჩახედული ესე ვთქვათ პოლიტიკაში, გვესაუბრა პოლიტიკის შესახებ. Შემდეგ ამ ბოლოს ისე განვითარდა მოვლენები, ესეთ გორი კვირაა და ცნობილი ვითარება, რომ ნუ უკვე ესე ვთქვათ ერთი ჟღრი ჟღვარი დაიკარგა პოლიტიკოსსა და არაპოლიტიკოს შორის. შემდეგ ჩვენ გამოაცხადეთ ეხლაც ვამ, უფრო ასაკვირველია ღია ესე ყველასთვის, ვინც ესე ინებებს და თქვათ მოვა და მოუყვება, რასარგებელი უნდა მოიტანოს ხალხს. Და მიუხედავად იმისა, რომ მე კარი ფოთის მაჟორიტარი დეპუტატი ბრძანდები, მე ხლა ესე ვთქვათ არ მომიწვევია როგორც მაჟორიტარის კანდიდატი და როგორც პოლიტიკოსი და ნამდვილად როგორც უფლებამოსილი მომიწვევია. და ახლა მე მინდა ერთ ფრაზა წავიკითხო და მიხვდება მაყურებელი არ შეიძლება. მანამდე ვიტყვი რომ დღეს გამოქვეყნდა გიორგი აბდალაძის ინტერვიუ. ახლა ყოველგვარი ყალბი იმის გარეშე, როდესაც ამომეხლო, მიცით მე იურისტი არა ვარ და იურისტება განსაჯონ, მე ერთი ყველატერი მაყურებელს ვთხოვ, ვისაც ხელი მიუწვდება რომ ინტერნეტზე, მე არ ვიცი გაზეთში რომელში გამოქვეყნდა, მე მგონი გაზეთში ყო ამბები გეზე ხო ქრონიკაში, ეს ავსულა წაიკითხონ და შემდეგ წააკითხონ სხვან. ეს არის საბრალდებო დასკვნა, ულაპარაკო საბრალდებო დასკვნა. და ბევრი ის ადამიანი ამით საერთოდ თავდება ეს თემა, ეს თავისი ის რაც ნახეთ არის გასაკვირველია, შემზარავი, იმიტომ რომ იქ ვიზუალთან გვაქვს საქმე. მაგრამ ეს არის ისეთი შინაარსის მატარებელი, აი ჩვენ შორინა შავერდაშვილი შემოგეს, რომ მოგეხსენებათ, რომ იქ აქცია მიმდინარეობს, ესე ვთქვათ, და ამის გამო ანუ ცოტა შეფერხებით არის მოძრაობა. რა ნეტა მარტო ეს პრობლემა ქონდეს ესე შორინა ქვეყანაში და ამას ნამდვილად მოუვლიდით. და აი დღეს ერთი წლის შემდეგ, როდესაც ფაქტორი ერთ წელი გავიდა, გამოქვეყნა ინტერვიუ. სხვათა შორის, ვინც ამ ინტერვიუს წაკითხავს, ვინც გადახედავს ყველაფერს, რაც ხდება, ის მიხვდება ძალიან იოლად, რატომ დუმდა აქამდე და მართლაც რატომ იყო ეს დროშეჩეული. შორინ ამ ინტერვიუზე ვსაუბრობ, რომელსაც შეთნახავდი აუცილებლად და მე ვფიქრობ, რომ ეს არის ის წვეთი არა ამჯერად, უკვე საკმაოდ დიდი ესე ვთქვათ წყალი ჩვენი ვითარებისა, საიდანაც მთელი ანალიზი ჩანს. ახლა მე მინდა წავიკითხო, მოკლედ იქ არის წინ არის ძალიან წამებებზე ლაპარაკი, რა დღეში არის ხვები და მოკლედ ახლა ეუნება ციხის უფროსი, ჩემო ბატონო, ციხის უფროსი, ესეთი კარი კაცი და მოკლითო ახლა უნდა და აბა მოემზადეთო ბიჭებო, სხვა პატიმრების წამება უნდა აყურებინოს რაღაცა და ნუ და თახვთა რომ მოკლედ დავწერ აღიარებას და ამობს. გამოაცხადეს ატბოი, ჩამიყვანეს დამალევინის წყალი, ცუდად გახვდი, გამიკეთეს გადასხმა, ცოტა მაჭამეს და ამიყვანეს ადვოკატებთან. ეკა ბესელიაც უკვე ეკა ბესელიაც ჩაერთო საქმეში. ეკა მეკითხება შიმშილობა რატო შეწყვიტეო, ვერ ველაპარაკები, რადგან ვიცი ყველაფერი ისვინება, მაგრამ ეკას როულში დაუწერე. პატიმრების წამებას აპირებდნენ ჩემგავ მეთქვი. აი ახლა მე და ეკა მანამდე ვსაუბრობდით, ყველას თითქოს მანამდე გვესმოდა, მაგრამ ახლა ისეთი გამოცდილი ადვოკატიც კი, რომ ვინც აქ წაიკითხავს, აქაც მთელი ინტერვიუს, მაგრამ ეკა სულ იბრძვის და უნდა რომ გადავიდეს. მაგრამ როგორ ჩანს, ეს ადამიანის, ნორმალური ადამიანის ფანტაზია სცილდება ყველაფერი ის, რაც ციხის ვიღმა გითხრა. ახლა შენი აი პირველი შაბეშტირება რა იყო? როდესაც ესე გამოვიდა ადამიანი, გეუბნებია რომ ჯაშუშია. საღამშვიდობის მივესალმებ მაყურებელს. სულ ველოდებოდი ვასილ რომ ეს დაიბეჭდებოდა, ანუ გიორგი ალაპარაკდებოდა და ზუსტად ვიცოდი, როდესაც მას შევხვდი ციხიდან გამოსულს, რომ ძალიან მოკლე დროში დადგებოდა ეს, რომ როდესაც ის ყველაფერზე ისაუბრობდა, რაზეც ვერ საუბრობდა იმ დღეებში და რის გამოც მან დაიბრალა ეს უძიმეს დანაშაული ჯაშუშობა. მე მახსოვს ის დღეები, არასოდეს არ დამავიწყდება, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე დრამატული და ერთ-ერთი ყველაზე გახმაურებული საქმე იყო და ალბათ ბოლო პერიოდში ეს იყო ის საქმე, რომელსაც ელი საერთაშორისო მსოფლიო მედიის ყურადღება მიიპყრო. მე ცოტა გვიან ჩავერთე ამ საქმეში და როგორც კი ჩავერთე, მაშინ შეიცვალა ვითარება. მე მახსოვს, როდესაც გიორგი აბდალაძე ამბობდა, რომ მე არ ჩამიდენია არანაირ დანაშაული, არ ვაპირებ ამ დანაშაულის დაბრალებას,
რაც არ უნდა მოხდეს. Ეს იყო პირველი შეხვედრის დროს ნათქვამი ფრაზა. Ამის შემდეგ მე უკვე ყოველდღევ ნახულობდი და ორი დღის შემდგომ შემდამხვდა შეცვლი, შიმშილობა შეწყვიტა და პირველი ეს მკითხე, რატო შეწყვიტეთ ხო შიმშილობა და მითხრა ესეთი რომ ფურცელს ვერ მითხრა, დამიწერა ფურცელზე და მე ხაც მაქვს შენახული ის მისი ნაწერი ჩემს რველში და უთხარი კიდეს რომ მოვადრო და ამას აუცილებლად გამოვაქვეყნებ მეთქი. Მითხრა რომ ჩემს საკანში მყოფ პატიმრებს ემუქრება ძალიან დიდი საფრთხე და მე იძულებული გავხდი რომ მათ გამო შიმშილობა შემეწყვიტაო. აი ამის მერე იყო რომ ის ერთი დღე ისევ არ აღიარებდა ბრალდებას და ბოლოს უკვე როდესაც უბრალოდ აღიარებამდე ერთი დღით ადრე როდესაც შევედი მითხრა რომ არ თქვა გარეთ რომ გადიხარ, რომ მე ვარ ზეწოლის ქვეშ. იმიტომ რომ მე როდესაც ნახე ის რომ ვერ საუბრობდა ყველგან იქ ოთახში და ერეფანში ყველა ადგილა სადაც კი ციხის სივრცეა, ყველგან არის ვიდეო თვალი, ანუ აბსოლუტურად კონტროლდება მთელი პერიმეტრი შიდა ციხის და არავინ არ თქვას რომ ვინმეს გამოეპარება ციხეში რა როცა რამე ხდება ანუ ადმინისტრაციას და მაშინ როდესაც ვეღარ მელაპარაკებოდა და ძალიან დათრგუნული იყო აღიარებამდე ერთი დღით ადრე მაშინ უთხარი რომ მე აუცილებლად ვიტყვი მეთქი რომ შენ ხარ ზეწოლის ქვეშ ფსიქოლოგიური ზეწოლის ქვეშ იყო და ფიზიკურად მე ვერ ხედავდი ასე ამ ძალადობის კვალს მაგრამ ის რომ ადამიანი იყო აბსოლუტურად დათრგუნული და დემორალიზებული ამას ხედავდი თხოვა რომ არ თქვა გარეთ რო გახვდრო ჩემგან პირდაპირ ითხოვენ რომ არ თქვა სეკა ბესელიამ გარეთ გასულმა რომ აბდალაძე არის ეწოლის ქვეშ მიუხედავად იმისა რომ მე მანეს მთხოვა მე მახსოვს და ეს კადრებში აუცილებლად იქნება დღეს იხსენებდნენ მაესტრო ჟურნალისტები რომ მათ აქვს მე მახსოვს მაგალითად ეს კადრები მე მოვედი მე ვთქვი რომ მიუხედავად იმისა რომ მე მითხრა გიორგი აბდალაძემ ეს არ მეთქვა მე ვთვლი თავს ვალდებულად რომ საზოგადოებას მისივე უსაფრთხოების გამო უთხრა სიმართლე და ის არის ეწოლის ქვეშ ის არის ფსიქოლოგიური ზეწოლის ქვეშ და აღიარებამდე ვასილ აღიარებამდე ნახევარი საათით ადრე როდესაც მე შევედი უცებ შეიცვალა სიტუაცია ღამის 12 საათზე დარეკეს და გვეუბნება პროკურორი მობძანდი თვალ საგამოძიებო მოქმედება ტარდება რასაკვირველია მივხვდი რომ იმ ღამეს რაღაც ხდებოდა ციხეში და იმ ღამეს მოხდა ის რაც წერს გიორგი და რომ მივედი დილით შევედი 9 საათზე მე წიწრება გავაკეთე განცხადება სწორედ აი მოსალოდნელ ჩვენებასთან დაკავშირებით და შესული, როცა შევედი და დამხვდა შინაგან საქმეთა სამინისტროს კამერები მომზადებული, ვითხოვე რომ დამტოვეთ მარტო თქო. და როცა დავტოვე მარტო, ვკითხე რას აპირებ მეთქი გიორგი და მითხარ რომ მე არ ჩამიდენია დანაშაული, მე არ ვაპირებ დანაშაულის აღიარებას და დაბრალებას. და ზუსტად და ჩქარა და ითხოვა რომ ჩქარა შემოიყვანეთო კამერებიო და მივხვდი რომ სულეთ არაადეკვატური იყო აბსოლუტურად აი თავისუფალ ნება მას არ ჰქონდა შემოიყვანეს ეს ოპერატორები და მან დაიწყო დანაშაულის დაბრალება ხო შესაძლოა და შემოგვიდა მთელი ღამე ამეცადინებდნენო და იქ იჯდა ვიღაც პროკურორი რომელიც იყო ეკაბესელია რომ არ შეშლო და ესე ვთქვათ რაღაცა საუბარი ეკაბესელია მიხვდება როგორც ჩანს იქ შემდეგ თუ გავაგრძელებ თავი მასზე რაღაც მასალები იყო რომელიც ეკაბესელიას არ უნდა ნახა არავითარ შემთხვევაში ეს იყო გამოძიების ინტერესი. ეს ხომ თავარი ამბავი ის გამო შეიცვალა. შეიძლება იქ ერთოთ არც გაწყვეტილებ ამაზე ვსაუბრობ და ჩვენ სხვა იმაზეც უნდა ვისაუბროთ, მაგრამ შეიძლება ეს არ არის სისტემა, როცა ვამბობთ რომ ჩვენ იურისტები არა ვარ და ამიტომ საქმეზე ვერ ვიტყვი და ერთი რამე მინდა ვთქვა, როდესაც თუცაც ეს ასეთი ლაპარაკია, რატო იცოდნენ არ იცოდნენ. რასაკვირველია, ჩვენ მათი ცნობის მოყვარეობა არ გამოძრავებს. დაახლოებით გონივრული ეჭვი, როგორც ეს დამკვირდა, ჩვენ გვაქვს რასაკვირველია, მათ ეს ყველაფერი კარგად იცოდნენ, ვინც მათ არის. უბრალოდ რაზეა საქმე, თუ ესენ ამათ ფეს იცოდნენ, ეს მიდის, მაშინ ეს უბრალოდ იმაზე მეტად საშიში ადამიანები არიან და ამ დროზე ჭირდებათ იზოლირება და რა. გარდა იმისა, რომ აქ არის გვარები დასახელებულები, მე სამ შეიძლება შემოესწრებოდი თქვი, რომ ეს ინტერვიუ არის უფრო მეტი პირდაპირი ბრალდება და პირდაპირი ბრალდება. ვიდრე ის ძიმე კადრები. იმიტომ რომ აქ არის დასახელებული და დასახელებული ძრო არ იყოს, ისე მარტივად იკინძება პირველი კურსის იურიდიული სტუდენტი ეყოფა ამ საქმეს და მე ვიცი რომ პარლამენტარებიდან ბევრს აქვს ეს დაფთარებული იურიდიული ფაკულტეტი. კერძოდ, აქ არის ამ საქმესთან დაკავშირებით ჩვენ ყველას გვაქვს მოსმენილი ბარაიმისი რა ქვია, მერაბიშვილის და პრეზიდენტის საუბარი, ეს ყველა უსმინეთ და სწორედ ასახავს. დიახ, აქ არის ძალიან საინტერესო. აქ ბადრაგები გამოწყვეტლი და მე გთხოვ პატის რომ იურისტებო პარლამენტთან მიერცეთ ყურადღება როგორ თავგან წირვით ცდილობენ ამის გარო მიიღონ აღიარებული ჩვენება. არადა თითქოს ესენი სხვა სისტემის არიან და ჩვენ ერთად ყველა საზოგადოებას მიგვაჩნდა
რო როგორი დიდი მიღწევა იყო ჩვენი საზოგადოების რო ეს დავაცილეთ თითქოს ამ საგაბოძვება სისტემას და აღმოჩნდა სტუდიათ აქ იკვეთება რომ ეს არის პოლიტიკური sistema romanita suna gamiros chvenelebe esia kho sonda ai ran sva nashnabi shelbe shelbe fikrot amito badragebi ara kholot atsamebet aramet bisgan itkhoven igive chvenebes kho rat shekhev prokuraturas amas boubrudebe chven dak ak zvirpasi anekdotebi akt prokuroris kho qolis kho ratkmeunda me ubralo dges tekhe kuchashi var studenturi aktsiis kvalda kvala aso tkvat da ekhla viqavit ukve CSKO-san sadats amaze imedia visaubra kho is kanoni razets ari saubari magram am temas ro daubna სტუდენტები. რა თქმა უნდა, თავისთავად ის ფაქტი, რომ ბადრაგები თვითნებურად არ მოქმედებდნენ ამას ვერავინ ვერ დამარწმუნებს დედამიწის ზურგზე, მით უფრო რომ ვიცით, რომ ციხის მთელი შიდა პერიმეტრი აბსოლუტურად კონტროლდება. ხო და როდესაც ახერხებენ, რომ მე მგონი შარშანიყო თუ არ ვხდები ერთ-ერთი ძალიან ავტორიტეტულ საერთაშორისო ორგანიზაციის დასკვნაში, რომ ჯერ მხოლოდ იქიდან ჩანს, რომ საქართველოს ციხეში მძიმე სიტუაცია, როდესაც ციხეში შედიხარ და აბსურდის გაფრენის ხმა არის მისო, ხო? ანუ როდესაც ისინი ახერხებენ, რომ პატიმრებმა იჩურჩულონ, ესეც წამების ნაირსახეობა, როდესაც ადამიანს აქვს რაღაცა რეგლამენტი, როდის უნდა დაждდეს, როდის უნდა ადგეს, როდის უნდა დაწოეს. ლაპარაკი შეიძლება არ აქვს ხმა მაღლა, თორე იციან, როდესაც სასეირნოდ გასვლა არ უნდათ, იმიტომ რომ იციან, რომ უნდა გაიარონ ეს კორიდორი, რომ მუხლებში მოსწხებენ როგორც მინიმუმ. ეს ყველაფერი ხო წამება, ეს არაადამიანური მოპყრობაა, ხო, პატიმრების და თავისთავად ხადია, ვერავინ ვერ დამარწმუნებს დედამიწის ზურგზე, რომ მთელი ეს პრობლემა იყო რამდენიმე სადისტი ბადრაგის პრობლემა. პირიქით ფაქტია, რომ ეს ყველაფერი ამ ფაქტების გამოვლენით გამოვლინდა მართლა, ასე ვთქვათ, ის რომ სისტემის ვერ არცერთი რგოლი არ მუშაობს, რომ ეს არის ერთიანი სისტემა და ძალიან მეცინება იმაზე, რომ თავად პრეზიდენტმა შეაფასა ეს როგორც სისტემური მარცხი. აი სულ მაინტერესებს ხოლმე რომ საუბარია სისტემურ მარცხზე, ის სისტემის მიღმა იყო? ანუ მასზე როგორ არ შეიძლება გადავიდეს პოლიტიკური პასუხისგებლობა, ან აღმასრულებელი ხელისუფლების ყველა შტოზე. სისტემური მარცხი ნიშნავს სისტემურ მარცხს და სისტემა არის აღმასრულებელი ხელისუფლება და პირველ რიგში პრეზიდენტი, ნუ აღარაფერს მომ პარლამენტზე. მე ფიქრობ რომ ომბუდსმენის აპარატიც მიუხედავად იმისა რომ თვლი რომ უამრავი რამის გამო შეიძლება გიორგი ტუღურცანდეთ პატივს, ხო, და ზოგადად ომბუდსმენის აპარატს, მაგრამ მე ფიქრობ რომ მით უფრო როდესაც ყოველწლიდან წლამდე აღნუსხავ ამ ფაქტებს, როდესაც შედიხა, როდესაც 24 საათის განმავლობაში შეგიძლიათ ციხეში შეხვიდე და გამოხვიდე, როდესაც შენ თვალწინ ხდება ეს ყველაფერი, ხო? თუნ ეს ყველაფერი ხო სახეზე იყო. რატო შემოიფარგლები მხოლოდ ანგარიშებით, რაღაცა ცივსისხლიანი სახით საპარლამენტო, ასე ვთქვათ, ან რეკლამის შემდეგ ვიცაუბროთ, იმიტომ რომ ცივსისხლიანი, ან უკაცრავად დავასრულო უბრალოდ ასე, რატო საუბრობ ამ ყველაფერზე, რომ ფაქტია რო ეს იყო მართლაც სისტემის ვერცერთმა რგოლმა ვერ იმუშავა. ამიტომ არ არის ეს მხოლოდ ბადრაგების პასუხისგებლობა და ამიტომ ზუსტად ვიცი, რომ ბადრაგები იყვნენ ამ სისტემის ნაწილი, ბადრაგები რა თქმა უნდა იღებდნენ პოლიტიკურ დავალებებს, რომ მიიღოთ აღიარებითი ჩვენებები და დარწმუნებული ვარ, მათ ქონდათ სრულად ხელფეხი გახსნილი, რომ ნებისმიერი რაღაცის ფასად მიიღოთ ეს ჩვენება. სხვანაირად ბადრაგები ამას ვერ გაბედავდნენ. აი რეკლამადა ვერ ნახავთ ჩვენ რომ რეკლამამ რომ ამ სისტემამ სინამდვილეში შვენივრად მუშაობდა, უბრალოდ სისტემა რომ გასკდა, ამით არიან უკმაყოფილო ფილოთურეს და სისტემაც აწყვეს, ის სისტემა მუშაობდა შენ რო რეკლამა. კონსულტი უგზელდება, ჩვენი სტუმრები არიან ქალბატონები ეგაბესელია და შორდა შავარდაშვილი. ჩვენ საუბრობდით გიორგი აბდალაძის ჩვენებაზე, საიდან ძალიან ბევრი რამ ჩანს. ჩვენ საუბრობდით, რომ პრეზიდენტმა შეაფასა ეს სისტემური მარცხი. სისტემური მარცხი ალბათ ის ამას გულისხმობდა, არის ის, როცა რაღაცა გინდა რომ კარგად გააკეთო და არასწორად გამოგივა და ამის გამო მე გაცხადებას დაწერდა წახვალ და ეთქვი რომ ცხვენია, მაგრამ სინამდვილეში როცა ყველაფერი დამტკიცდება და ეს აი დღეს თუ არა ხვალე ნათელი გახდება, რომ სწორედ ეს სისტემა იყო აწყობილი ციხისა, იმის გამო რომ ემართა არამარტო პოლიტიკური, ეკონომიკური, ბიზნეს პროცესი, იმიტომ რომ საკმარისი ადამიანი მოხვედრილიყო ციხეში, ის იყო გამზადებული აღიარებითი ჩვენებისათვის, იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ ნებისმიერ ფასად ჩვენ სხვადასხვა შეიძლება თქო, მე ვთქო ამ უკითხავ ადამიანებს, არ უყვართ კითხვა, რომ გულაგის არქიპელაგში მსგავსი წამება აღწერილი არ არის. ბოროტების იმპერიის იმაში. ეხლა ინოვაციებზე ვსაუბრობთ, რომ როცა ბადრაგსაც ჰქონდა დავალებული, რომ ეს ეწამებინა ჩვენებისთვის გაემზადებინა, ესე იგი ეს ერთ ამ სისტემას ემსახურებოდა. ახლა რაც შეეხება პროკურორმა რომელმაც თქვა, რომ მასალები მომაწოდეთო, ესე ვთქვათ, რასაც გაიგებთო, ცოტა ხნ ისე გითხრა ბატონმა მურთაზმა,
Îmi magram, mi-i coi maze sau barilor, momentul de pe tomara, tu, ahmuște, bă, cu un masal, psi, ne-a haut, dacă am de arcul, ne bodito. Mașin, sau ar trebui pasul să vă barut, cu un ar, ar mă conecte, am de arcul, este în principiu, ar mă uita, nu te smasă. Mi-a arcul, ar trebui să vă barut, ar trebui să vă barut, ar Baton Zodelavas, aseulobit pacti, oricelis ganmalubeș, polo, oricelis adev, supatim reptan dacă și rebuți sau brobne, ma cioris polo, presconferenția Maxus, romulița abhuși, ceavatare, se hebodă să ore patim risca upati urebis pax, xnis colonieș. Da patim atât colectiv urțeli, urțelile psu acuernebdit, s-a dat helmut erita da sturebne, ratipis ame bascunda adgili, schoda schoda se bulebeș. Ida prezidentul Sahalzi examinde, urțelile psu, metavadma, că este urțelile psu. Examenele master. Berit cu ian romate s-a ridicat. Mă măcușesc congratulări. Cerilebi, măcuș, mătii mo cerile pasuchebi. Daum tavrebeli, camuzie baițche ba. Iam și narcis cerilebi, da daum tavrebeli dumili. Berit cu ian întoro. Da martor mi xoară maxurina. O butre. Ai xalta max. Să xalte po de departamentis dascunani națiilia, bara. Să xalte po de departamentis oriata saati tlis dascunan. Romeli tertit zime dascunai xo. Să des ati marta mi mart. Ame bis pacte bzia sau bari. Politicur gadet xotile bbzia sau bari. Poliția și ame bis pacte bzia sau bari. Vine ari tsoda. Qualam qualam peri tsoda. Ubrod. Схва ганцтар, одесац ухуре пам кадрес да. Арам кошмарс ухуре, арам марто гесмис. Цамеба ერთია და მეორე რო ხედავ რა ფორმებით აწამებენ. ეს არ არის უბრალოდ წამოგარტყი თავში და წამოგარტყი. Да, კითხვა წაკითხულსაც ესე თქვა და რა უშვებს, დაი პროკურორზე რო ამობდით, როცა ეს პროკურორი საუბრობდა თელბოგერებით და მე იუმორს ასე საგანგებო და სარკასმით უხმარობ, რომ ესე იგი როგორ უყვარს პროკურატურას ახლა იუმორი, ამას ნახავს თვითონაც გაეცნობა და ყველა ანეკდოტების მოყვა. ჩვენში დარჩეს და მე მაინც სულ შევახსენებ ხოლმე მაქვს გარკვეული პოლიტიკური გამოცდილება, რომ აი ეს დილით რო ეს გამოქვეყნდა, ალბათ 1 საათის მერე, 1 საათის მერე გადადგომის გაცხადებას წარდო ხოლმე. მე-19 საუკუნეში ხარაბეს აკეთებდნენ გადარი ხოლმე. ხო ვიცით რა რასაც ხდებოდა იქ ესე ვთქვა, თავს იკლავდნენ მარტივად რო ვთქვა, იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ ფესიკლობა. და აი ესე ვაბდალა, ზერ დღეს მოვიდა პროკურორი ქაჯაია. Არის ალბათ ეხლა და ალბათ არის რასაკვირველია იძიეთ ყველა სისტემის ნაწილი არის და ამ შეხვედრას მხოლოდ ერთი ადვოკატი ესწრებოდა და აქ ნუ აღიარებინეს და ქაჯაია როგორ საინტერესო თემას ანეკდოტული და მოგიყვაოდა ხება მიქელ გაბრიელთან ესე ძალიან ესე ვთქვათ გონელ მახვილურ ანეკდოტს და ბოლოს უმთავრებს რომ შენაფე აგეშველება შეზია დამოკიდებული არჩენი აღიარებითი ჩვენება ესე ვთქვათ არ გაინტერესებს აი ამ სისტემასთან ეხლა ხცელ პატიმარი მოხდა ბევრი ვარ გავაგრძელოთ ბადრაგიდან დაწყებული ყველა ციხის უფროსიდან ამის შედებაზია მოდის პროკურორი რომელიც ყובה მიქელ გაბრიელზე ესე ვთქვა ანეკდოტი შო ყველარი მოკდავი ვარ ალბათ ესე იგი შეინარჩუნებს იმ ანეკდოტს მას ექნება საშუალება რომ ესე ვთქვა და უკვე ადრესატს მოუყვეს უშუალოდ და ამის შემდეგ მოსამართლეს არის აღსაქცევი რომელიც მდუმარე სახით ამას ყველაფერს აწერს ხელს ესე იგი ადამიანი დაიჭირეს პირველივე წუთიდან კუდი და სოდი იჭერს და ეუბნება რომ შენ საერთოდ არ გაინტერესებს შენ დამნაშავე ხარ თუ არა შედეხა ჩაჯდები ჩაჯდები იმიტომ რომ ეს ასახელებს იმიტომ რომ ბარამიძე სადღაც უნახია გიორგი ბარამიძეს კადრები და ბათუმში რო ეძახის ახლა თავაწეულმა უნდა ვიარო და სიამაყით უნახია უთქვია რომ ამათ ფოტოგრაფება გადაიღეს რაღაც კადრები და გადაწყდა რომ სამშობლოს მოღალატეთ იწყება ახლა ორი წინადადები ჩავსვით კუდი და სოდი იჭერს დამასეულება რომ შენ რაც გინახდა დამნაშავე ხარ ბადაგიონება გიჩემნი აღიარო შენ უკვე მკვდარი ხარ აქ დავთავრებული შენი ამბავი გამოძიება ეუბნება რომ ესეთია ნუ ადვოკატები რაღაცა ხვდებიან ეკა რაღა ხვდება მაგრამ ნუ ადამიანი ამობს რომ ეხლა და იქ დეტალებს ვერ ყვებოდა მაგრამ ხვდებოდი რომ ხვდებოდი რა ამ მნიშვნელობაც პროკურორი ეუბნება რომ შენს აღიარებას არა აქვს აზრი გინდა აღიარე გინდა არ აღიარებ დობროლთ აი გაერთეს სიკვდილის წინ ეს ლაპარაკი იყო ანეკდოტზე ის რომ ჩათვალოთ მე პროკურორს კი არ უსურებ რა პროკურორი ყვებოდა მიქელ გაბრიელზე ფეხებთან იქნება თუ თავთავმე შენ უსურეთია მოკლედ საიდაც გავსო მოსამართლემ ნოტარიუსად გააფორმა და მე ეს არ შეიძლება ვთქვა ეს უნდა იყოს მე ძალიან მეცკი და ბატონი იყო ბატონი ყავლაშვილის ხო გვარი და აი ახლა ბატონი რომ დაინიშნა პრინციპული მებრძოლი რომელიც ითქვა და მე მაგალს ვიცნობდი და ახლოს არ ვიცნობდი მაგრამ არ მქონდა პრეტენზია ეს აღმოჩნდა რომ სახალხო დამცველი დალეშეს იმიტომ ეს ხუბის ტუღოში იგულისხმება რომ ამათი ნოტარიუსის ერთ-ერთი ყოფილა და ახლა წესაგებრო
ერთადერთ ხელ მოვიდაო სახალხო დამცველიო ბოლოს უკვე ყველაფერი რაც შეეხება სახალხო დამცველს მიუხედავად იმისა რომ მეცეკ რომ მე ციხიდან და შენს გარეთ ესე უნება ვისაც ინტერვიუ მიცა ჟურნალისტ ყოველდღე მოითხოვდი შემოსულიყო მხოლოდ მას შემდეგ მოვიდა რაც აღიერებით შვედებია მიმაცემინეს თუმცა მივხვდი რომ გიორგი ტურუში არასოდეს არაფერს არ წარმოადგენდა არც ახლა არაფერს გამკეთებელი ეს კაცი შემოვიდა შემიყვანეს ოთახში სადაც ბადრაგებიც არიან და მეკითხება ნაცემი ხომ არ ახარო იქ სადაც ბადრაგები სადაც ხო ბადრაგები სადაც არიან არამედკი მართლა ჯაშუშობდიო, ცნობის მოყვარეც არის სასაკურველის კარგია. გაგვერებულა შევხედე შენ გჯერა მაგისი მეთქი. ადამიანს უყურებს რა მდგომარეობაში არის. მიხოთ იმისა რომ ეს დახიერება უკვე დაწერილი მაქვს, ხო, რა ვიციო და წავითა. მორჩა და გამოვიდა რომ გითხრა რომ დაწაბები არა. აი ეს არის სისტემა. და უკაცრავად პასუხი რა მიდოდა მეთქო. და ამას მიხეილ სააკაშვილი ეძახის სისტემურ მარცხს. აი ამას, როდესაც მისი დაწყებული თვითონ ფიგურირებს პირადად აფსაკმეში. უშუალოდ თვითონ ფიგურირებს, თორსა მერაბიშვილი ელაპარაკება ამ საქმეს და დაკავშირებს. ეს არის ფაქტი, რომ მთელი სისტემა, რომელმაც სხვადასხვა ეტაპზე უნდა დაიცვას ადამიანი, ხო, და რაღაცნაირად დაიცვას სამართალი, არის აბსოლუტურად პოლიტიკური ნების გამტარი. არანაირი დიფერენციაცია, ხო? ანუ ამდენ გოლში აღმოჩნდა, რომ აბსოლუტური გამტარი არის პოლიტიკური ნების. და უკვე სტუდენტებზე ვისაუბროთ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, რასაც აუცილებლად მოყურადღება მივაქციოთ. აუდიო ჩანაწერში, სადაც მერაბიშვილი უყვება სააკაშვილს როგორ მიმდინარეობს ციხეში ფოტოკორესპონდენტების დამუშავება. იქ ეუბნება ერთ ფრაზას, რომ ისინი უკვე მზად არიან საპროცესო შეთანხმებისთვის. და როდის აფორმებთ ეკითხება სააკაშვილი და ამბობს, რომ ჯერ ადვოკატებთან უნდა გაიმეორონ ჩვენება, ამბობს მერაბიშვილი. ამით მან პირდაპირ თქვა, რომ ხამის საათებში მიმდინარეობდა ადვოკატების გარეშე მათი დამუშავება. ანუ პირდაპირი აღიარება იმ საუბარში. აი ეს იყო მაშინაც ვამბობდი, რომ პირდაპირი მტკიცებულება იყო მოცემულო ციხეში, რომელიც არ ეკუთვნოდა მერაბიშვილს და იყო კალმახელიძის დაქვემდებარებაში იურიდიულად, მაგრამ ფაქტობრივად აკონტროლებდა მას შინაგასაქმეთა სამინისტრო, მიმდინარეობდა პრაქტიკულად ფსიქოლოგიური ფიზიკური მუშაობა პატიმრებთან, რომ მიეღოთ ჩვენება და გაემეორებინათ ადვოკატებთან. საქმეში დარჩა უნიკალური ოქმი საპროცესო შეთანხმების და აღიარებითი ჩვენების, სადაც არის ჩემი ნახევარდგვერდიანი შენიშვნა გაკეთებული, სადაც მე ვწერი ყველაფერზე, რაზეც მე ვსაუბრობდი, რომ იყოს ეწოლა, აღიარებდა ადამიანი, იძულებული გახდა დაებრალებინა და ასევე არის იმ საქმეში უნიკალური მასალა, რომელიც ალბათ ოდესღაც გამოქვეყნდება. რატომ მოხდა ის, რაც მოხდა? რა მასალები იყო იქ ჩადებული და რატომ ეშინოდა ესე ძალიან ხელისუფლებას, რომ ეს მასალები ჩემ ხელში არ აღმოჩენილიყო? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც ასევე იქნება, ალბათ გაგრძელება მოყვება ამ ყველაფერს და ამით კიდევ ერთხელ გამომზეურდება, რა ხდება ხელისუფლებაში და სისტემური პრობლემა მარტო ციხია თუ არის გაგრძელება იქ პროკურატურა, სასამართლო, რაც ერთი მთლიანი ჯაჭვია პრაქტიკულად. და როგორცაც ეს ყველაფერი, რასაც ჩვენ უყურებთ, პირდაპირ ვთქვათ, რატომაც როგორ ებღაუჭებიან ესე იშვიათი მომღაუჭება, ანუ ვთქვათ ესეთი შეფასებითი მომენტით, რომ თამოყვარეობით ადამიანი ხლ უბრალოდ იტყოდა, რომ ნუ კაი შევეშვები ახლა პოლიტიკას ბოლო-ბოლო ახლა რომელი ესავა, რომ როგორცაც ეს არის ვთქვია ყვავილები და აქ რაღაცა ჩვენ ისეც უნდა ველოდეთ. მოდი რეკლამის შემდეგ ვისაუბროთ ამაზე. გრძელდება კონსილიუმი, ჩვენ საუბრობთ ამ შემთხვევაში ფაქტობრივად იმ სისტემაზე, რომელიც საქართველოს შექმნილა და ეს არის ბოროტმოქმედების სისტემა. არავითარი სისტემური მარცხი არ არის, ეს არის თუ არის რაღაც მარცხზე ძნეობის მარცხი და არის მარცხი მეორე, რომ ნებისმიერ ბოროტი საქმე ბოლოს ხდება, ეს მაფიის კანონია და ბოლოს რაღაცა ირღვევა. და დღეს ახალგაზრდები არიან ქუჩაში გამოსული შორენა და უკვე უყურებთ, რომ ესე ვთქვათ, რაღაცნაირად გამოვიდა და დაიწყეს თავისი ქვეყნის დალაგება და თავისი ქვეყნის გამოგონება, ესეთი თავისი როლის დანახვაც. სწორედ ამას ვფიქრობდი დღეს მთელი დღეა, რომ ეს მნიშვნელოვანია. სტუდენტების პროტესტი არა მხოლოდ ქვეყნის პოლიტიკური პროცესებისთვის, პირველ რიგში მათთვის არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მე მგონი გრძნობენ, უბრალოდ არიან მოქალაქეები, გრძნობენ რამხელა ძალაუფლებაა მათ ხელში და ჩემთვის ეს არის ყველაზე ძვირფასი და ყველაზე საღი და ყველაზე ჯანსაღი პროცესი, როდესაც პირველ რიგში სტუდენტები აცნობიერებენ, რას ნიშნავს მოქალაქეობა, რამხელა ძალა აქვთ მათ ხელში, როდესაც ისინი ერთიანდებიან და გამოხატავენ ამ თავის დამოკიდებულებას სრულიად ღიად
absolut, ramdani metris gamo, bași sunt la dabne ule birnen, vermi uhne rogurna gaike, tebine tam helaj gubši coordinacija, tan hoelari, si se di democrati, imitoro, mi uhne se roitment i armoston, tam bobendro, eha ce unam ashoar da ušli, teha di krop, rat diskusija se stave stari, ho am atat biro șehvedras, rogur cilobden, da i fantastiuri, oi martla ma sama galito dikcevia, ho ce regesti roguri pascos cu lobite, ki de menti tonam sam șto bo akcija, sad kmon da i kari ședzahile bides, candireba, de desat zigine beromel, zmeu pic Pro ძალიან ადეკვატური ამ სიტუაციაში სამწუხაროდ მე ვწუხარო მე არ შემიძლია იგივე გავაკეთო მაგრამ ეს მათი მხრიდან მხოლოდ და მხოლოდ ჯანსაღი დამოკიდებულება და როგორი ორგანიზებულები არიან როგორ შეიძლება რომ ეს ერთმანეთს მოუწოდებენ რომ არ გადაიზარდოს ეს ყველაფერი აგრესიაში რა ვიცი ძალიან ძალიან ისეთია ჩემთვის არის რაღაცა ყველაზე კარგი ამბავი სწორედ ეს არის დღეს შეიკრიბნენ უნივერსიტეტთან ძალიან ორგანიზებულად მე ჩავიდნენ თავდაცვის სამინისტროსთან იქ უკვე შემოვერთნენ სხვადასხვა უნივერსიტეტებიდან და ბოლოს იუსტიციის სახლთან მივედით, სან მივიდა ეს ფელი ეს აქცია, სადაც ხვადაშორის შიმშილობენ ახალგაზრდები, რომლებიც აი უკანონო დაკავებებს, ადმინისტრაციულ დაკავებებს აპროტესტებენ, მათ ხვადაშორის გუშინ შეუერთდათ მწერალი ირაკლი ლომოური, ირაკლი ლომოური მეორე დღე არა შიმშილობს, დღეს ასევე შეუერთნენ კიდე რამდენიმე ადამიანი, ზუსტად მათი სახელები არ ვიცი და დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი ჯამში შედეგს გამოიღოს, მაგრამ დაიწყო თუ დაჟის ამათი დაჟის იცით რა, რა თქმა უნდა განთავისუფლებისა და ისინი უერთდებიან დანარჩენი აქციის თქვათ პათოს. Რაც მთავარია, სტუდენტები აცნობიერებენ, რომ აქ არის საუბარი მართლაც სისტემაზე და აქ არის საუბარი ყველას პასუხისგებლობაზე და ისინი არ დღეს იყო ესეთი სლოგანები, რომ ჩვენთვის ეს რო ეს სხვა ქვეყნებში ხდება, ჩვენი პასუხია ამაზე არა, ჩვენ ეს არ გვაინტერესებს. სხვა ეს რას ნიშნავს? სხვა ქვეყნებში ხდება, იქ უამრავი რგოლი არსებობს, რომელიც მერე ამის პრევენციაზე მუშაობს. ხო ან დაშჯის მექანიზმი არსებობს და პასუხისგებლობა საკითხი. Ჩვენ ახლა სწორედ ეს არის მთავარი პრობლემა და მართლაც სისტემური პრობლემა, რომ ხელისუფლება გახდა აბსოლუტურად უპასუხისგებლო და არანაირი ანგარიშვალდებულების მექანიზმი, აი ეს ბერკეტები, მექანიზმები საზოგადოებასთან არ არის. მაიც ისე ვთქვა ჩავთავ, რომ ხელისუფლება, რომელიც დავალებითაც და ეს სულაც ხარია, პროკურორი შედის და მიქელ გაბრიელთან დაკავშირებით უყვება, ესე ვთქვა, ანეკდოტებს და ეს ხელისუფლება აკეთებს ამას, ხელისუფლება ის ამას უპასუხისგებლო არ ქვია. ხო, ეს ხდება, რომ სამწუხაროდ მეცალვაკადებს ეკუთვნით, ესე ვთქვა, ეს სამწუხაროდ, აი ძალიან ცალსახად შემიძლია ეს ვთქვა, რომ ეს არის აბსოლუტური უპასუხისგებლობა პირველ რიგში ამ ქვეყნის პირველი პირისა, როდესაც ის თვლის, რომ ადეკვატური რეაქცია აი ამ ყველაფერზე და მართლაც სისტემურ მარცხზე და აი ამ ძალიან ძიმე ფაქტორზე, რაც ჩვენ ვიხილეთ, სადაც ჩანს, რომ სისტემის არც ერთი რგოლი არ მუშაობს და როდესაც ხვდებით, რომ სისტემა არის აბსოლუტ პოლიტიკურნების გამტარი, ის თვლის, რომ ამაზე პასუხი არის ერთი მინისტრის, ბაჩო ახალ, ანუ კალმა ხელიძისა და ბაჩო ახალაიას გადაყენება და არანაირი სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა, როდესაც უკვე გაჩნდა დამატებითი ჩვენებები. დღეს ხვადაშორის ფანტასტიკური სტატია იყო კობალი კლიკაძისაც რადიო თავისუფლებაზე, ჩვენც წერეთ ამის შესახებ თეთრაძის საქმესთან დაკავშირებით, როდესაც გაჩნდა ადამიანი, რომელიც იძლევა დამატებით მზად არის რომ მისცეს ჩვენება ნებისმიერ სასამართლოზე და ამ მიუხედავად ამისა ეს არის საფუძველი ხო როგორც მინიმუმ საქმის გამოძიების დაწყების არანაირი გამოძიება არ მიმდინარეობს და პირიქით მე რამაც აი მართლა შემაშფოთა პარასკევს ლიბერალს ვაკეთებდი და სულ არ მქონდა იმისი დრო სტამბაში უნდა გაგვეშვა ჟურნალი რომ გავსულიყავით ქუჩაში მაგრამ როდესაც მოვისმინე პრეზიდენტის გამოსვლა იუსტიციის სახლში მართლა არ დავიჯერე, იმიტომ რომ ზუსტად 3 დღის შემდეგ აი ამ ფაქტების გამჟღავნების 3 დღის შემდეგ პრეზიდენტის ჰქონდა ისეთი პათოსი. კიდევ აქეთ გველაპარაკებოდა ქვეყნის წარსულში დაბრუნებაზე. კიდევ აქეთ იყო საუბარი იმაზე, რომ იცით როგორი რიხის საუბრობდა და თავს იწონებდა ახალი მინისტრებით. რა წარსულზეა ლაპარაკი? სტუდენტები არიან წარსული, ეს ბავშვები არიან 19-20 წლის და 21 წლის და სხვათა შორის ეს არის წარსული, როდესაც დღეს მინიმუმ 20,000 სტუდენტზეა საუბარი. წარსული არის ის, რაც ხდება ჩვენ სისტემაში. წარსული არის ის, როდესაც რამოსატანია მართლა ამ ფაქტებთან, მაგრამ როდესაც იგივე სიმბოლო რაც გახდა თითქოს და საერთაშორისო მედიამაც აიტაცა სტალინის ძეგლის აღება გორის მოედინა. როდესაც ვერ ახერხებ, რომ სტალინის ძეგლი მოხსნა დღისით, მზისით და ეს აქციო სახალხო ზეიმად, ხო? და მართლა სახალხო ღონისძიებად და მალავ და მე ორი დღე ჟურნალისტები ვეძებთ აბა სად გადაიტანეს ეს სტალინის ძეგლი, იმიტომ რომ გეშინია საკუთარი ხალხის რეაქციის და იმას ვერ ახერხებ. ამდენი სატელევიზიო საშუალებით რომ შექმნა განწყობა, ხო? რა თუნა ამ განწყობას შექმნა. შექმნილი იყო ეს განწყობა. ხალ გორში ლოკალურად რაღაცა დამოკიდებულება არსებობდა ეს სხვა თემა. მოკლედ ცოტა სხვა თემისკენ წავედი, მაგრამ ესეთი მსუბუქი მაგალითებიდან, რა ვიცი, დამთავრებული აი ამ ყოველფრით
Ar vicnebi martali moralurat im adamianebtan visats akaveben ori dghis ganmalobashi da 20 meti adamiania uke dagavebuli or dghshi rom ar vaxseno es adamiani gansakutrebit ojakhebi romeli chven ekha gviqureben da gvismenen pirveli rikshi minda gavamkhneo qola is adamiani mati ojakhis tsevri vin zalen ganitsis bunebrevi am usuliat udanashaul adamianebs romsats rom romlebits arian dagavebuli da qola administratsiuli patimroba shepardebulia is biçebi dach saguria patsatsia da qola is biçi რომელიც ასევე სულიად უკანონო დააკავეს შორშორიანი სულიად უკანონო დღეს დააკავეს ფოთში ჩვენი ორი აქტივისტი გიზო ცაცუა და გოდერძიშონი არაჩეულებრივი ადამიანები სულიად უდანაშაულოდ ისინი ზუგდიდის აქციაზე იყვნენ ჩვენთან ერთად და უკან დაბრუნებულები მათ პროვოკაცია მოუწყვეს და დღეს 40 დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეუფარდა მოსამართლის გვარი უნდა გამოვაცხადო რევაზ ნადარაია შეგნებულად ვაცხადებ ამ სახელს და გვარს ეს არის მოსამართლე რომელიც ცებად პასუხს აგებს იმისთვის რომ მან დღეს პოლიტიკური გადაწყვეტილება გამოიტანა ისევე როგორც იმ ბიჭებზე ვინც ის გადაწყვეტილება მიიღო მათი დაპატიმრების თაობაზე ისინიც ამ სისტემის ნაწილი არიან მე მინდა ეს ოჯახები გაამხნეო და უთხრა ხა სააკაშვილი აგონიაშია ისტერიკაშია იმიტომ დაიწყო ეს აგრესიული ქმედებები ჩვენ უნდა ვიყოთ რაც შეიძლება მშვიდად და ორგანიზებულად რაც შეიძლება მოწესრიგებულად უნდა მივიდეთ არჩევნებამდე და სწორედ იქ გამოვხატოთ ჩვენი პასუხი ყველა იმ გავსობაზე, რასაც ახლა სააკაშვილი ჩადის. მათ შორის უნდა ვახსენო ახალი ინფორმაცია, რაც ამაქვს, მორიგი ფასიფიცირებული მასალა, რომელიც დღეს სერიალების სახით, როგორც ახლა სანტა ბარბარას ტიპის სერიალების მსგავსი დაიწყო ხელისუფლება და ერთ-ერთი ფიგურირებს. მოგონი არავინ ამას სერიოზულად არ არის. ერთ-ერთი არის მოგონი ახლა ემზარ ივანიშვილი და არის ნახსენები და იქ მობილიზებულია. ეს მართლა ახლა სახალგაზრდები არის ახლა. ამ კინოებს ესე სახალგაზრდები. სადა არის საინტერესო ახლა მაგაში არის. კი, არის საინტერესო, მაგრამ მაინც ინფორმაცია რო კონდე საზოგადოებას, ეხა იქ მობილიზებული იყო ცოტა ხნის წინ ჟურნალისტები და პოლიციელები. მე მინდა უბრალოდ თქვა რომ რა თქმა უნდა საზოგადოების უდიდეს ნაწილს ეს არ ჯერა. რა თქმა უნდა უკვე მობეზრებული აქვს ამ ყველაფრის ყურება, მაგრამ მაინც საჭიროა ჩვენგან იმის მოსმენა რომ ეხლა ისე როგორც არასდროს საჭიროა რაც შეიძლება სიმშვიდის შენარჩუნება ახალგაზრდების პროტესტი არის არაჩეულებრივი ჩვენ ყველას უნდა გქონდეს პროტესტი როცა ძალადობა ხდება არა აქვს მნიშვნელობა რომელ ჯგუფს მიეკუთვნება ან მიეკუთვნება თუ არა საერთოდ რომელიმე პოლიტიკურ ჯგუფს ან რაიმე ჯგუფს შეიძლება უბრალოდ ორი ადამიანი გამოვიდეს ქუჩაში პროტესტისთვის და თუ მისი პროტესტი არის საფუძვლიანი ბუნებრივია ამას თუ შეუერთდება ეს შეგაწყვეტნება არსებობდა ეს განწყობები ხო იგივე პროტესტანტებს შორის რომ ჩვენ ამით ხელს ხო არ შეუშლით არჩევნებს არა, აღვიერებს რომ ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნებია. მეცამის თქმამდე არ შეუშლის ხელს. მეცამის თქმამდე რომ პირიქით ეს ახმარება ლაპარაკია სამშვიდობიან საპროტესტო აქციაზე. ამის გარეშე ჩვენ ვერც ადამიანურ არჩევნებს ვერ მივიღებთ. ანუ რაც უფრო მაღალი იქნება ეს ასეთ კონცეფტს. ხოჩი სკოლის მოსწავლეები გამოვიდნენ რამდენიმე დღის წინ და უამრავი ახალგაზრდა რომ მარტო ქართული ოცნების აქტივისტები არ იყვნენ, თუმცა ჩვენმა ახალგაზრდულმა რამდენიმე დღის განმავლობაში გამართა საპროტესტო აქციები და მოუკიდებლად გამოვიდნენ სკოლის მოსწავლეები. ესეთი რამ არ ახსოვს ფოლც. არა, მაგას ვამბობ, რომ ეს სამოქალაქო პროტესტი არის ძალიან მნიშვნელოვანი წინაპირობა იგივე სამართლიანი არჩევნების ჩატარებისთვის. აი ეს არის პირიქით თავარი მესიჯი, რომელიც ამ დროს სულ პირიქით აკეთებს, ხო, რაღაცნაირად ცდილობს ნაციონალური მოძრაობის რიტორიკა, ხო, პირიქით, რაც უფრო როგორ გითხრათ, მოიკრებს ძალას ეს სამოქალაქო პროტესტი. სიჯანსაღის მადასტურებელი, რაც საზოგადოება გამოხატავს. მით უფრო შევძლებს ჩვენი ხმების დაცვა და მით უფრო შევძლებს ჩვენ სამართლიანი არჩევნების მიღებას. რეკლამა გვაქვს, საბოლოო ჯამში. სწორედ არჩევნებს ზონა ვისაუბროთ. შეიძლება და ასევე გამჭვირვალობას და მედიას. რეკლამა და შემდეგ საუბრობთ არჩევნებს. სისტემა. გრძელდება კონსილიუმი, ჩვენი სტუმრები არის ქალბატონები შორე და შავერდაშვილი და ეკა ბესელია. ჩვენ საუბრობთ იმ
Borot sistema zeromalit, gamom jocam de roșu, când aș copila, da, eclamii vede, tivi vitare bam de rom, de ticuri arce unde bia daris, uișui atesi șept hol, bim hol, dacă ce gere opoziția, se ghitau gabo de biti zahic, rom, o rugurmi vide, se ghitau arce unde bam de, da, dres, cescom, romelit, Piratat pe unul a gătit rom. Tu obiectul ai bivit debit. Iis verajam de da obiectul ruba studa zverbalurat. Iis gamot cama. Cesco stăuș domarisă romelis mane se girot pe an. Tamo tamo isrola tamo isrola compostos tanda gau și debit. Germania este de bisebit da. Adesea și momentalurat mo coboda ei cu gătșcă de baro. Spodici așuelis baga. Ai trei sute mii gătșcă da. Ai prudat frunze, tu ai gata cu tot. Asta pe idee, ce scot, ce gata cu tot. Stare ce scot, în modul în care încerc, dați că bulic, o scot, mă gândeam, am sacit hristat, ganhi, uagerari, o dați că bulic, sau bariera, zero, utseb, pai arce ne bam, dar ești hristat, remași, rode să stați, ai ninge bulic, arien, hvela, ara, sunt robo organizație, bismi, dam cu roble, bida se șemdec, o l-am vizit, oare se seti mucem uloba, medis mușa, obișnuit, da, utseb, Cesco, asta cu atât cam zic, dat genile, bit, se odesa, ce am popsro, ezhudeba, medias, მუშაობა არჩევნების დღეს. Იცით რა, მე მიყვარს ხოლმე ძალიან დეტალებში ჩასვლა, მაგრამ ესე შემთხვევა, როდესაც იმდენად ზერელია ეს ყოფილი, არ არის სურვილი არ მაქვს, რომ რაღაცნაირად ახლა კაზუისტიკით შევაწყინო თავი მაყურებელს. საუბარია რაზე, რომ მედია რეალურად ვერ შეძლებს მუშაობას არჩევნების დღეს, იმიტომ რომ თავი ასე ვთქვათ, ეპიცენტრი მოვლენების არის არჩევნო უბნები. Თუ მედიას არ მიეცა საშუალება საარჩევნო უბნებზე ფოტო და ვიდეო გადაღების, აქ არ არის საუბარი ისევ და ისევ ვიმეორებ, გასაგები რომ იყოს მაყურებლისთვის საარჩევნო ურნასთან. Საარჩევნო ურნასთან რომ მიდის ამომრჩეველი არის აბსოლუტურად მარტო, იქ არანაირი კამერა მას არ იღებს. Da, ar rceba marto sa cutar arce, irispir sa cutar arcevanta, da, asta cu absolut dasulia, misi, sirce, ak saubaria, ubanze, tweeton, sada cari umravi, dam cu rubeli, sada sada meni bimo drobe, sada cele bai ho, sada to de buli, carusele bi da, se șemdec. Anu, sa idem tu na gamu vides informația, dar ho bi se șemdec. Sice bule bi bi se șemdec. Sam hile bi unde șemdec. Tu medias are kneba, pot da video gada, bi se șoele ba ho, sarce nu ubnebze, mamu celotan gasa ubre bi se საშუალება და ასე შემდეგ ეს იმას ნიშნავს რომ ჩვენ არ გვეძლება საერთოდ არჩევნების მეორე ძალიან მნიშვნელოვანი თემა მედიასთან დაკავშირებით, რომელიც ამამბებმა მე მგონი ყველას დაგვავიწყდა. ერთ კვირაში მთავრდება ეს ვადა მასთქერის, ხო, რაც იმას ნიშნავს, რომ იგივე ახლა დასავლეთში რომ მივიდიოდი რამდენიმე დღის წინ, ყოველ მესამე სახლზე უკვე არის ეს თეფში, ხო, ანუ სამეზობლოში უკვე გაირღვა ეს რაღაცნაირად, სოფლებში, რეგიონებში გაირღვა ეს საინფორმაციო ვაკუუმი. Და ერთ კვირაში შეიძლება დასრულდეს ეს მასთქერი. Რა შეეხება ასე ვთქვათ, კანონმდებლობას, არანაირი პრობლემა არ არის. Თუ მოახერხეს შეთანხმებმა, მაუწყებლებმა და საკაბელოებმა. როგორც ვიცით, საკაბელოები არიან ხოლმე ძალიან პოლიტიკური წნახის ქვეშ. Ამიტომ ჩვენ უნდა მოვახერხოთ კვირის ბოლომდე მედია კოალიციამ, ყველა ორგანიზაციამ, ვით მედიაზე მუშაობს, რომ გარანტიები რაღაცნაირად მიეცეს ამ საკაბელოებს, რომ არ გათიშონ ეს სიგნალი, რომ 2 ოქტომბერს, მაშინ როდესაც არანაკლებ მნიშვნელოვანი იქნება ინფორმაციის მიღება და ზოგადად არჩევნების შედეგები და შეჯამება და ამ მოვლენების ფონზე ხო საერთოდ, იმიტომ რომ ეხლა რა პროცესებიც დაიწყო, აი რა ფაქტების მხილველებიც გავხდით, ეს პროცესი წავა ალბათ რამდენიმე თვე, ხო, ჩვენ მოვისმენთ არაერთ ჩვენებას, ჩვენ მოვისმენთ, ანუ სულ უფრო და უფრო საჭირო იქნება, მე ინფორმაცია ყოველთვის საჭიროა, მაგრამ აი ამ პერიოდში განსაკუთრებით. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ კვირის ბოლომდე ჩვენ თუ გვინდა რომ მართლაც მივიღოთ რაღაცნაირად ელემენტარული გამჭვირვალობა, ხო, და მედიის რაღაცნაირად ელემენტარულად სამართლიანი გარემო უნდა გაგრძელდეს ეს მასკერი. ეს დაკვირვებები არიან თუ სადა უწყებათაში უკაცრავ დავაზუსტებ, როგორც ბაქრაძემ პარლამენტის თავმჯდომარემ, ისე უწყებათა შორისი კომისიის ასე ვთქვათ ლიდერმა გიგა ბოკერიამ ცალსახად თქვა, რომ კანონმდებლობის დონეზე პრობლემა არ არის. Თუ შეთანხმებიან მაუწყებლები და საკაბელოები, ჩვენ არანაირი პრობლემა არ აქვს. ეხლა თავი რომ არ წავიდეს კულისებს მიღმა სამუშაო ზეწოლა საკაბელოებზე. მათი თითლიბაზობა აქაც ჩანს. ამას ქვია თითლიბაზობა. ეხლა მათ თქვენს რომ საკაბელოებმა რაც უნდა ისკნანო, აქაც აბოკოდოთ ეკასთან. ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ მათი ეს განცხადებები. საკაბელოებს უთხრეს რომ თქვენ როგორც გინდათ ისე მოიქეცითო და რომ გამოდიხარ მე საკაბელოებს. ეს ყველაფერი ხა შემაგეთქათ რომ ჩვენ გადაცემებზე უნდა რაღაც ის გადის პირდაპირ
ჩავენ 1 საათი 2 საათი მაესტროსაც განუწყვეტლივ. ასე რომ მათი სიტყვა ახლა დღეს არის კაპიტულა. შეიძლება და გითხო. დღეს იურისტებმა ეგა შეაფასეს ესე ვითარება და შეცეს რომ ცეს ყამ გადაწყვეტილებით არამარტო არასწორს იღებს, რომ გადის სამართლებრივი სიცილიდან. ან მარტივად რომ ვილაპარაკოთ უკანონო ხდება და აი ეს შემთხვევისთვის რას ფიქრობ? მართალია დღეს ახალი სიურპრიზი? მე ვფიქრობ რომ ეხა სულიად ცხადი ხდება საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიისთვის და იმ ჯგუფებისთვის რომლებიც აკვირდება მათ შორის გრძელვადიანი მისია, მოკლევადიანი სადამკვირვებლო ჯგუფებიც უკვე ჩამოსულები არიან და მათთვის უკვე საერთაშორისო საზოგადოებისთვის ეს არის მე ვფიქრობ ყველაზე მკაფიო სიგნალი. რა უნდა სააკაშვილს ამით? მას ბუნებრივია ეშინი არჩევნებზე საზოგადოების აქტიურობის, ის ელოდება მარცხს არჩევნებზე, მას არ უნდა რომ ფაქტები და სამხილები რაც შეიძლება მეტი გახდეს საზოგადოებისთვის ცნობილი. სიშიში აკეთებინებს მას ამას. სხვაგვარად ის რომ მზად იყოს ჩაატაროს თავისუფალი არჩევნები, პირიქით მოწადინებული უნდა იყოს რომ იყოს რაც შეიძლება მეტი კამერა. სასამართლოზე რატომ აგრძალეს თავის დროზე ვიდეო გადაღება და კამერები აგრძალეს? იმიტომ რომ 99%-იანი გამამტყუნებელი განაჩენები უნდა გამოსულიყო. ამიტომ იკრძალება ახლაც აი ამ არგუმენტით. მაგრამ მე ვფიქრობ რომ პროტესტი რომელიც ამ გადაწყვეტილებას შესაძო გადაწყვეტილებას ალბათ გადაწყვეტილება ცენტრალურ საარჩევნო კომისია მიიღებს, იმიტომ რომ ესეთია ქვეყნის პირველი პირისნება. უნდა მოყვეს და საზოგადოებას აქვს საზოგადოებას ეს პროტესტი უნდა ქონდეს. საერთაშორისო საზოგადოებისთვის ეს კიდევ ერთი მკაფიო სიგნალია. რა პოზიცია აქვს დღეს ქვეყნის ხელისუფლებას და რა რისთვის ემზადება იგი? იმიტომ დახურვა პრაქტიკულად ამ საარჩევნო უბნების მედიისთვის ეს ნიშნავს იმას, რომ შენ ემზადები რაღაცა ცუდისთვის. მაგრამ მე მაინც იმედიანად მინდა დავასრულო ჩემი ალბათ ბოლო ამ გადაცემაში ბოლო გამოსვლა, ჩვენ აბსოლუტურად დარწმუნებული ვართ, რომ ქართველი ხალხი სწორ საღ არჩევანს გააკეთებს 1 ოქტომბერს. იქნება ყველაზე მეტი აქტიურობა, რაც კი უდესმე ყოფილა ბოლო არჩევნებზე და მე დარწმუნებული ვარ, რომ აი სულ რამდენიმე დღე გვაშორებს ჩვენ გამარჯვებას. ეხლა საჭიროა მართლა ძალიან გონივრული მოქმედება. მე განსაკუთრებით ვღელავ იმ ადამიანებზე, ვინც დაკავებულები არიან და კიდევ ერთხელ მინდა სოლიდარობა გამოუცხადო მათ. მათ მინდა ოჯახებმა იცოდნენ, რომ არ დავტოვებ ჩვენ არავის ყურადღების გარეშე. ახალგაზრდებს მინდა სოლიდარობა გამოუცხადო, შორნა ეს ყველაზე ჯანსაღი პროცესია რომელიც ახლა ქვეყანაში მიდის და აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, სულ რამდენიმე დღეში დალაგდება ქვეყანაში ვითარება და მართლაც გავთავისუფლდებით ამ უბედურებისგან, რომელზედაც ახლა საუბრობ. ერთ წიანებას ვიტყვი და გაცლი ბატონ ვასილ. ხო, ერთი წიანება რა არის, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე, ჩვენ ყოველთვის გვავიწყდება ხოლმე ინდივიდუალური პასუხისგებლობის თემა, ხო? ძალიან შეიძლება მთელი სისტემა ხუხულასავი დაინგრეს, ხო? თუ ერთი ადამიანი წკი მოიქცევა სწორად. მე რატომღაც ამაში დარწმუნებული ვარ. ამიტომ მე მგონია, რომ რატო ვიმედოვნებ სულ, რომ მე მგონია, რომ იქნებ ცესკოს თავმჯდომარემ გამოიჩინოს სამოქალაქო პასუხისგებლობა და მან მართლა შეასრულოს დამოუკიდებელი არბიტრისა და ასე ვთქვათ რაღაცის როლი და არა მხოლოდ მედიასთან დაკავშირებით ზოგადად. მე ვფიქრობ, რომ იმდენად სასწორის ორპინაზე, ხო, აქეთ დევს, რა ვიცი მე, მისი ადამიანური რეპუტაციაც, პროფესიული რეპუტაციაც და ასე შემდეგ და აქეთ დევს მოკლევადიანი პოლიტიკური კარიერა. მე ვფიქრობ, რომ აი ეს ორი რაღაცა იმდენად არათანასწორია. ძალიან დიდი იმედი მაქვს, ძალიან დიდი იმედი მაქვს, მაგრამ მე კარგად ვიცნობ, რა რამდენჯერმე მქონია მასთან საქმიანი შეხება საზოგადოებრივი მაუწყებლის საბჭოში და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ის გამოიტანს გონივრულ გადაწყვეტილებას. შანსი ნამდვილად აქვს და დიდი იმედი მაქვს, რომ ეხლა მაინც ადამიანები რაღაცნაირად გამოიჩენენ აი ამ რაღაცა ელემენტალურ ინდივიდუალურ პასუხისგებლობას. ადეკვატურები უნდა იყოს. შანსი ქონდა ყველა სამართლებრივ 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 ლათ თუ ის მაგ ბოქალაკია უნდა ესწოდეს გულისხმევი, შეიძლება შორენას მე და ჩვენ არ მოგისმინოს იმ ახალგაზრდებს გულისხმის მაგალითად არ დაინახა ადამიანმა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს გონივრული ეჭვი, მე ვამბობ გონივრულზე უფრო მეტად კიდევ შეიძლება ითქვას, რომ ხელისუფლება
Suadas comizizis gamo, gasula, samatlebrivi simțidam, bevri ragazidam, ceansta. Echlama sundaru samatlebrivi, da, mi-u hrăd, am să-l fac pot colo, mai înțe arceu nebit, da, va când nu-ți cocana calapoci. Echlama sundaru, bircheti, sa arceu nu este cesco, romnațul arceu de bine ceataros, ca i cuanu samatlebrivi simțidam, dar roța marca ce odlie, rubulă od cazara, echlasa curulia, joal ceria, definitiv, da, de bulia, ma da, da, sa ida negativ, ați se bihum, ma gram, definitiv, da, de bulia, ah, are, bitoro, stau da, de bastanari, da, ca și ne bulia. Și n-a gănat unda, am atârât. Tu ce nu coi la ceva, stii tot nagetebs, este cu atât Zuel Berzdeb se gona, tu bedi dați aerilie, oare, oare, da, mi-e, tau, izbeți, tu ton ceidas, ma ce ori scheli suplebat, da, mi-e bolos auzibil, tu alde bulivar, tau, echitho, litați stres, Irak, Ivan Gheorghe, Abdelazem, stau, izi interviu, mi-ți ai spus, tu izali am zime, tu irti, o, Adam, e nimic, una, ițo, de nesegi, e nasro, asar sale, bei, ratu, adri, artu, e timan, gresat, sot, cu aesar, e bizva, da, mi-e, da, mi-e, da, zde obri, e gmiro, ba, da, ma și le bazalia, e psa, zo, gado, e bas, e sot, cu atra, asta, e, tairo, cu cinga, da, e para, da, beuri, Adam, e nici, kide, gada, arci, da, am obsum. Și am obsum, ești în țări, și în Hebalia și eu. Acum, în Dagava, că tu gansha de bani, interviu, șemdec, tu mi-ai început, ja, și ți-ai rupsit, s-o scuze, da, jam, tolu, vas, ap, treșe, cu tapteri, pașul, ești gebu de bechi, se va Mihel Sakișul, vas, acașul, vanu, mera, bișul, da, zura, badeșul. Acum, vas, ha de probeca, beselia, zacile, vas, zeț, oli, dama, zeț, ne zdama, zami, ne zbolom, de vin dubi. Dar tu, procuratura, gadați, cu ce, zdaki, tu, as, am dat, tu, as, de holot, e ca beselia, stai, tot, gadați, tu, as, de tavar, ma sa tavar, acum, vas, ha de prom, i se vor rogor, cvițav de Gheorghe, sim drepsi. Bolomde, misi upleve bidavicu. Da, tchadi ehlaru, es potidan, ca stuhove, ceamusla, de sariku, am istuhat, aia bi stuhove, ceamusla, de sariku, ehlaru, bec hriak zeru, ehlaru, ca tchutvec, tu ti sa umre, da, ehlaru, bi sa sarce, nu, buhte bula. Tu ca me zatvar, mis concurenț, da, ne bi smie, național, da, utmo, mohu, ne da, tu nacular, am uit, mohu, pas bat, mohu, ta nu sarge, bula, da, bolo, Gheorghe Abdelaziz, meti sarge, beli, ha, da, bolos, Abdelaziz, bolos, si tchovi, ta, salba, ta, ma, da, mesu, prio, atlianti, te, rui, ca, ghit, bisi, bolo Abdelaziz bolo imartoa. Me qela periodkvi da kartul sazogadoebas mimartavs Gheorghe Abdelaziz. Anu kanalshi tsotskhebit una vitskhorot an normaluri adamianebivit. Qela una daupiespidat am zaladobas. Davdget ertmanetis gverdi da vtkvat simartle. Ჩვენ ას ამ იმედით დავდგებთ, ჩვენ დავდგებით ერთად და ბოლომდე ვირგებით ყველაფერი კარგად იქნება, ჩვენ შევხვდებით ხვალ, ჩვენ შევხვდებით ხვალ, საღამოს 8 საათზე, მე მგონია რომ ეს იქნება ყველაზე გრძელი და ყველაზე მოკლე კვირა ერთდროულად, აი ესეთი კვირა გველოდება ჩვენ წინ და ყველაზე მნიშვნელოვანი. Კარგად მზადდებოდით.